მე-4 ეთერშია 26 ივნისის საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა. დღეს საქართველოს ეროვნული ნაკრების მხარდასაჭერად სახელმწიფო დროშებით, მორთული ელექტრომობილებით და სქროლებით რუსთავის ქუჩებში მსვლელობა მოეწყო. მსვლელობის მონაწილეებმა რუსთაველები საქართველო-პორტუგალიის ისტორიული მატჩის პირდაპირ ტრანსლაციაზე მიიწვიეს, რომელიც რუსთავის სპორტის სასახლეში გაიმართება. შეგახსენებთ, მატჩი საქართველოს დროით 23 საათზე დაიწყება. დილიდან ჰქონდა სრული მობილიზება იმისთვის, რომ რუსთავის ცენტრალურ პარკში ოქსიგენის საფესტივალო სივრცეში გამართულიყო მესამე საქართველოს ნაკრების ჩვენება, თუმცა ამინდის გაუარესების გამო შევცვალეთ ლოკაცია და გაიმართება რუსთავის სპორტის სასახლეში. გელოდებით ყველას, ძალიან მნიშვნელოვანი თამაში არის და იმედი გვაქვს, რომ ბევრნი ვიქნებით იმისთვის, რომ გულშემატკივრებს ჩვენს ნაკრებს და დღევანდელი დღე აუცილებლად გამარჯვებით უნდა დასრულდეს. დღეს არის უმნიშვნელოვანესი დღე დამოუკიდებელი საქართველოს სპორტის ისტორიაში. ჩვენი ეროვნული ნაკრები ეთამაშება პორტუგალიის ეროვნულ ნაკრებს, რაც უკვე დიდი წარმატება არის. ჩვენ რუსთაველები გულშემატკივრობთ აქტიურად ჩვენს ნაკრებს. დღევანდელმა უამინდობამ ამაში ხელი არ შეგვიშალა. ჩვენ ახლა დაორგანიზებული ვყავს ჩვენი თანამშრომლები, რომ შევიცვალოთ ადგილმდებარეობა, ღია სივრციდან გადავინაცვლოთ დახურულ სივრცეში. ეს დახურული სივრცე იქნება სპორტის სასახლეში, რუსთავის ახალ სპორტის სასახლეში. ვეპატიჟებდი ყველას, ყველა რუსთაველს. დღევანდელი თამაში არის ძალიან დატვირთული ემოციურად თითოეული ქართველისთვის. მოგეხსენებათ ხვებით პორტუგალიას, რომელიც არის ძალიან ძლიერი გუნდი. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ბიჭები იბრძოლებენ ბოლომდე და იზამენ ყველაფერს ამ თამაშის მოსაგებად. და ჩვენ კი გავერთიანდებით კიდევ ერთხელ საქართველოსთვის და უგულშემატკივრებთ მათ. მე ვარ ატიჯიქია, 26 წლის მოქანდაკე. ქანდაკება და ზოგადად ხელოვნება ჩემს ცხოვრებაში ბავშვობიდან იყო, რადგან ხელოვანი მშობლები მყავს. мама კონკრეტულად მოქანდაკედან ბიძაც ასევე და ამან დიდი გავლენა მოახდინა ჩემ პროფესიის არჩევაზე, რადგან გენში მაქვს, ასე ვფიქრობ, ეს ქანდაკების სიყვარული და რაღაცის შექმნა. ამასთანავე мама მიქმნიდა ნიადაგს, რაღაც სიყვარული გამჩენოდა. წიგნები ჩამოქონდა მამაჩემს არაერთი ქვეყნიდან ხელოვნებასთან და კონკრეტულად ქანდაკებასთან დაკავშირებით და ბავშვობიდან ვათვალიერებდი და ინტერესი უფრო და უფრო მიღრმავდებოდა. ამჟამად ვარ მაგისტრატურის ბოლო კურსზე. აგვისტოში დავამთავრებ საბოლოოდ სწავლა განათლებას და განვაგრძობ პირადად ჩემ თავზე ჩემით მუშაობას და განვითარებას. მოხარული ვარ, რომ ჩვენ ქალაქში ტარდება სიმპოზიუმი თანაც საერთაშორისო. ყავს უცხოელი სტუმრები. ვარ ნამყოფი სამჯერ საზღვარგარეთ ასისტენტად. და ვიცი ეს სიმპოზიუმის ხიბლი და მიხარია, რომ ჩემ ქალაქშიც შემიძლია და მეძლევა საშუალება, რომ მივიღო მონაწილეობა და უნდა აღვნიშნო, რომ ამჟამად ასისტენტი აღარ ვარ და ვარ მონაწილე. პირველად 90-იან წლებში ჩატარდა რუსთავში, პარკში, სადაც ახლა ვიმყოფებით, საერთაშორისო სიმპოზიუმი მამაჩემის და ბიძაჩემის ხელმძღვანელობით და მას შემდეგ იყო დიდხნიანი პაუზა. მოხარული ვარ, რომ აღდგა ტრადიცია და ამ ტრადიციის აღდგენის ერთ-ერთი მონაწილე ვარ მე. სიმპოზიუმს ბევრი დადებითი თვისება და ხიბლი აქვს. მათ შორის ერთმა სხვადასხვა ქვეყნების კულტურას ვაცნობთ ერთმანეთს. გავდივართ ექსკურსიებზე, ვნახულობთ ნიშნავებს და ბევრ საინტერესო მოვლენებს. რუსთავის სიმპოზიუმზე ვქმნი ქანდაკებას სახელწოდებით ოჯახი. მასალა არის ქვა. მოხარული ვარ, რომ ჩემი ესკიზი მოეწონათ და აირჩიეს და ჩემი ქანდაკება დაამშვენებს რუსთავის ერთ-ერთ ადგილს.
Rustavis Giga Lortgipanidzis სახელობის დრამატული თეატრის მცირე სცენაზე პრემიერა გაიმართა. რეჟისორ სოსონ ემსაძის ხელმძღვანელობით რუსთავის თეატრის მსახიობებმა საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის მესამე კურსის სტუდენტებთან ერთად მაყურებელს თამას გოდერძიშვილის პიესა კარგად ბრძანდებოდეთ ქალბატონო წარუდგინეს. Ეს სიტუაციურ კომედიას ასახავდა. Სპექტაკლი რუსთავის თეატრისა და საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის კოლაბორაციის ფარგლებში დაიდგა. Რუსთავის თეატრმა შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალური უნივერსიტეტთან ერთად გააფორმა მემორანდუმი, რაც ნიშნავს იმას, რომ თეატრალურ ცხოვრებაში უნდა ჩაერთონ სტუდენტები და აი დღეს ჩვენ გვქონდა პრემიერა, რომელიც მესამე კურსის საკურსო ნამუშევარი იყო. Spektaks kvia karga bzandebodet kalbatono komediuri žanris pjesari da pikrop ai gamoctil msakhiobebtan ertat ახალგაზრდა მსახიობების ერთობლივი ნამუშევარი ძალიან დიდ ეფექტს გამოიწვევს როგორც სტუდენტებისთვის, ასევე თვითონ მსახიობებისთვის. დღევანდელმა ჩვენმა პრემიერამ ძალიან საინტერესო ჩაიარა. მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო რუსთავის თეატრის მაყურებლებს, ასე ვთქვათ, ამ არაჩვეულებრივი მხარდაჭერისათვის. Როგორც უკვე ნახეთ, ჩვენი წარმოდგენა ვითარდება საკმაოდ საინტერესოდ. ეს არის სიტუაციური კომედია და ყველა გმირი არის ძალიან საინტერესო. ჩვენ, ასე ვთქვათ, სპექტაკლში მონაწილეობას იღებენ და ზოგადად ეს სპექტაკლი არის თეატრალური უნივერსიტეტის მესამე კურსის საკურსო ნამუშევარია, რომლის, ასე ვთქვათ, პედაგოგი ამ ბავშვების გახლავთ ბატონ სოსონ ემსაძე. საკმაოდ საინტერესო იყო მათთან მუშაობა. ეს არის თაობა რეალურად, რომელზეც უნდა დადგეს საბოლოო ჯამში ქართული თეატრი და მე ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარი, რომ მათთან მომეცა თამაში საშუალება. ეს არის ჩვენი საკურსო ნამუშევარი, რომელსაც ვთამაშობთ რუსთავის თეატრის მცირე სცენაზე. არის სიტუაციური კომედია, ძალიან რთული იყო მუშაობა, თუმცა საბოლოო ჯამში მეტნაკლებად კარგად ჩაიარა ყველაფერმა. ეს არის ჩვენი საკურსო ნამუშევარი და ვფიქრობ ძალიან კარგად ჩაიარა. მგონია რომ ძალიან დიდი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ ამ ჟანრში მუშაობა ძალიან რთულია და არის სიტუაციური კომედია, იგივე სიტკომი. მე ძალიან დიდი ხანია ასე არ მისიამონია, მიუხედავად იმისა რომ ნერვულობდი ძალიან, იმიტომ რომ ძალიან რთული ჟანრია. ისეთი ჟანრია, რომ სცენაზე რო გადიხარ, მე უკვე ძალიან სიამოვნებს რა, დრამასგან განსხვავებით. დრამაში უფრო სხვანაირად ხდება ყველაფერი და აი კულისებში რო გამოვედი, მე ეს ემოციები ძალიან ის იყო, რომ ერთი სული მქონდა ისევ როდი შევიდოდი, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე მითუმეტეს პროფესიონალურ მსახიობებთან ერთად და მადლობა რუსთავის თეატრს, რომ მოგცა მის საშუალება გვეთამაშა მცირე სცენაზე ჩვეულებრივი მაყურებლისთვის. 27 ივნის ქვემო ქართლის რეგიონში ამინდის პროგნოზი იქნება. ცალკაში დღისით 19 ღამით 9, დმანისში დღისით 21 ღამით 11 გრადუსი, თეთრიწყაროში დღისით 22 ღამით 11 გრადუსი, ბოლნისში დღისით 26 ღამით 14 გრადუსი, მარნეულში დღისით 27 ღამით 15 გრადუსი დაფიქსირდება, გარდაბანში დღისით 28 ღამით 17 გრადუსი არის მოსალოდნელი, ვილეში დღისით 29 ღამით 18 გრადუსი, რუსთავში დღისით 28 ღამით 17 გრადუსი დაფიქსირდება. ამ და სხვა სიახლეებს ნახავთ ტევლათღის ოფიციალურ ვებგვერდსა და ფეისბუქ გვერდზე, რომელიც მუდმივად განახლებათ რეჟიმში მუშაობს.